ო, რამდენი ხართ? გთხოვთ, კინოში შეგვიშვით. ო, კარგი, კარგი. შეგიძლიათ შეხვიდეთ. ურა! როგორც იქნა, ფილმს ვუყურებთ და რამე გემრიელს შევჭამთ. ჩემი საყვარელი მალტეზერსი და ფანტა. მიყვარს. M&M's მიყვარს. მიყვარს ჟელე ჭიები. ო, გოგოებო, კინოთეატრს ასე ვერ დაანაგვიანებთ. დაცვა მაიკი შოკში ჩავარდება, ამას რომ დაინახავს. ო, არა. უნდა დაგელაპარაკოთ. აქედან წადით! ყველანი გარეთ! ო! ო, მაიკი გააბრაზეთ. ის აქ აღარასოდეს შემოგიშვებთ. საჭმელი და ტკბილეული არ შეიძლება. ეს ახალი წესია. გამარჯობა, აი ჩემი ბილეთი. მარშმელოუ! გამორიცხულია! ეს შეუძლებელია! მომეცით ტკბილეული და ახლა შეგიძლიათ შეხვიდეთ. რა ცუდი ხარ? დიდი ამბავი! ჰეი! მოიცა! კინოში ტკბილეულით ვერ შეხვალ! უთხარი, ფრენკ. ო, ეს ფილმის მთავარი მსახიობია? ო, უკაცრავად, რა თქმა უნდა შეგიძლიათ შეხვიდეთ. მართლა? მეც ასე მინდა. მაგრამ როგორ გავაკეთო? ზუსტად. მეორე მსახიობად ინიდად გადავიცვამ. ჰეი, კინოში ტკბილეული არ შეიძლება. მე ერთ-ერთი მთავარი მსახიობი ვარ, გამატარეთ. ვაუ, კიდევ ერთი მსახიობი, ჰა? ო! მაშინ ეს ვინ არის? ვისზე ლაპარაკობთ? გამატარეთ! რა ხდება? ჩემსავით რატომ გაცვია? მე ვარ ნამდვილი მსახიობი. არა, მე ვარ ნამდვილი მსახიობი. ვერაფერს ვიგებ, მაგრამ ძალიან საინტერესოა. Okay. მოდი, ჯონ, აქ მოდი. კარგი. მისინით. ანუ თქვენ ნამდვილად არ ხართ ინიდი, ყალბი ხართ. ხო? გეუბნებოდი? Hey! ასე სჯობს. აბა, ფილმს უნდა ვუყურო. გმადლობთ. სად არის ჩემი ბილეთი? ო, აი ისიც. ეს რა სილამაზეა! გამარჯობა, შეიძლება შემოვიდე? გმადლობთ. აი ჩემი ბილეთი. მოიცა, მარშმელოუზითი ვერ შეხვალ. ტკბილეული აკრძალულია. იქნებ გადაიფიქროთ? უკაცრავად, ჩემზე ეს არ ჭრის. რა? მზად ვარ გადაგიხადოთ. თანახმა ხართ? ო. უფ, მომისყიდე. კარგი, ერთ მარშმელოუს მოგცემ. მოიცა, ერთი არ მჭირდება. არაფერი მჭირდება. საჭმლის გარეშე ვუყურებ. სერიოზულად? უფ. ბინგო! რამე უნდა მოვიფიქრო. მოიცა. მე თევზზე ვიქნები. ეგ არის მაგარია. ანკესი არ უნდა დაგვავიწყდეს. სტოპ! სად არის თქვენი ბილეთი? Oh, come on. ო, მართლა დაკარგეთ? არა, აი, კარგი, წადით. ურა, შევედი. ო, ლამაზი გოგო, პირდაპირ ჩემ გვერდით. გამარჯობა. გამარჯობა, შეიძლება გაკოცო? რას აკეთებ? არ მომეკარო. ო, ვიცი. დაცვის ჯიხურიდან მარშმელოუ მჭირდება. მერე ლამაზი გოგო ნამდვილად მომცემს თავის ნომერს. გამოვიდა. Oh my God. ო, მოგწონს? ძალიან ბედნიერი ვარ. გამარჯობა. მე ბრიტნი ბანი ვარ. დასალევი გაქვთ რამე? ყველაფერი მზად იქნება. ერთი წამით მოიცადე. ეს რა არის? მე თევზის ანკესი? ჰო, ეტყობა კოკა-კოლის მძიმე ბოთლია. ცოტა მოიცადე. Oh my god. რა? ო, ეს კოკა-კოლა არ არის. ბოდიში. დაუპატიჟებელი სტუმარი! სასწრაფოდ გაიყვანეთ! რა ხდება? არა! ასე ბევრად უკეთესია. ასე, ბილეთი! ყველაფერი რიგზეა, მაგრამ უნდა შეგამოწმოთ. თქვენი ჰუდი ძალიან დიდია. შიგნით შეიძლება ტკბილეული გქონდეთ. აჰა. ყველაფერს ვხედავ. მომეცით აქ. ო, არა. მოიცა, ეს სერიოზულია, მაგრამ ვიცი რაც უნდა გავაკეთო. იდეა მაქვს. გავხსნი და მაგიდაზე დავყრი. ახლა ავიღებთ ხის შამფურებს და მათზე მარშმელოუს წამოვაცვამთ. შეხედე, ეს პირდაპირ ძვალია. ქურთუკის ქვეშ უნდა დავმალო. წავიდეთ და ვნახოთ მუშაობს თუ არა ეს ლაიფჰაკი. გამარჯობა დაცვა, აი ჩემი ბილეთი. ტკბილეულზე უნდა შეგამოწმოთ. იმედია ვერ შეამჩნევს. გთხოვ. ო, ორი ძვალი გაქვთ? კი, ძალიან უნიკალური ვარ. კარგ დღეს გისურვებთ. ვაუ! დიახ, გამოვიდა. ახლა შემიძლია ფილმს ვუყურო და ჩემი მარშმელოუთი ვისიამოვნო. გემრიელია! ძალიან ბედნიერი ვარ. ვაუ! ქეით, შეხედე ამას. ის ძვალს ჭამს? უცნაურია. თქვენი ბილეთი მშვენიერია. ახლა ტკბილეულზე შეგამოწმებთ. სუფთაა! შეგიძლიათ შეხვიდეთ. ისიამოვნეთ. შემდეგი. პატარავს, სკიტლსით კინოში ვერ შეხვალ. მომეცი აქ და ბოდიში, ასეთია წესები. ეს ჩემი კამფეტებია! ო, ძალიან ხმამაღლა ყვირი ხარ. ო, კარგი. შეგიძლია შეხვიდე, ოღონდ ნუ ყვირი. ახლა მთელი კალათა მჭირდება. არა, ეგ არ მოხდება. მაშინ ყვირილს დავიწყებ. ო, ჩემი ყურები! კმაყოფილი ხარ პატარა დემონო? ო! გამარჯობა. ო, ჩემი ჩიტოსი ჩამომივარდა. უნდა დავმალო სანამ დაცვა შეამჩნევს. ო, რა მოვიფიქრო? გამარჯობა, აი ჩემი ბილეთი. კიდევ ერთი ბავშვი, ჩიტოსი გაქვს. მაშინ ყვირილს დავიწყებ. არა, ყურსასმენებს გავიკეთებ. ვერაფერს ვესმენ. დაცვა, აქეთ! არა, გამორიცხულია. თავი დამანებეთ. ჩიტოსს მოგცემთ. მუსიკას მოусმენ. და ახალი წესი. ვაუ, ამ პატარა გოგოს მთელი ყუთი ტკბილეული აქვს. ყველას გაუზიარებ. კი, აი შენც. მიყვარს M&M's. ეს სასაცილოა. ო, ეს ძალიან კარგია. ძალიან ბედნიერი ვარ. შეგიძლიათ შეხვიდეთ. უფ, რა მძიმე კალათაა. ძალიან ბევრი გემრიელობა წამოვიღე. წესები გინახავთ? ყველაფრის კონფისკაცია მომიწევს. მოიცა? არა, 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 არა. ეს ყველაფერი ჩემი გემრიელობებია. ო, გთხოვთ, არა. ყველაფერს მართმევთ. ეს ჩემი საყვარელი რაღაცებია. ახლა შემიძლია კინოში შევიდე? მადლობა, მაგრამ ტკბილეულის გარეშე იგივე არ არის. გამარჯობა, კინოში მოვედი. მხარზე ნამდვილი ადამიანის ხელი გაქვთ! რა საშინელებაა! ო, იჩქარეთ, სანამ არავინაა! ახლა შემიძლია გემრიელობებით ვისიამოვნო. არავინ არა, არა, არა. გამარჯობა. დიახ, შემოდით გთხოვთ. ტკბილეული მელოდება. კი, წადი. აბა, სკიტლსით დავიწყოთ. გემრიელია. აბა, ახლა შემიძლია შევჭამო. ეს ხელი ტკბილი მასტიკისგან იყო დამზადებული. ის ხელს ჭამს. ვაუ! ო, თავს ცუდად ვგრძნობ. ეს უბრალოდ ტკბილი ხელია. ხო, ის შეგახსენებთ, რომ არხი გამოიწეროთ. იქ სასაცილო ვიდეოებია.